მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე ფუნქცია ლენი, ანუ ფუნქცია, რომელიც გვაძლევს საშუალებას დავთვალოთ რამდენი სიმბოლო წერია რომელიმე უჯრაში. მაგალითად, პირველი დავალება, რომელსაც ვაკეთებთ, არის დავალება დავთვალოთ მეექვსეს ტრიკონში მოთავსებული უჯრაში ჩაწერილი ტექსტის სიგრძე. ამისათვის გვჭირდება ფუნქცია ლენი, რომელიც ასეთი სინტაქსით გამოიხურება, ტოლია len a6. თუმცა ჩვენ თავად დავწერთ მას. ტოლია len, შემდეგ უკვე არჩეულ მენიუში ან ტაბს დავაწყობთ და გამოჩნდება ჩხილით, ან ორჯერ დავაკლიკებდით, მიუთითოთ ახლა ამ მეექვსე უჯრა, დავაჭიროთ OK-ს, ჩხილს თვითონ დახურავს და მივიღებთ, რომ აქ არის სიმბოლო 6. როგორც ხედავთ, ნამდვილად 6 სიმბოლოსაგან შედგება ჩვენი ტექსტი. ახლა ვნახოთ, რა იქნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გავაგრძელებთ ამის დათვლად ს და როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში კლავ გიორგი ან ჯორჯ წერია. ნახოთ ისევ len ფუნქცია, დავხსნათ fx-ი და დავინახოთ, რომ ერთადერთი არგუმენტი უნდა მიეთითოს. ეს არგუმენტი გახლავთ კლავ ახლა b6, უფრო სწორად, და ვაწვევით OK-ს. თუმცა აქ ხედავთ, რომ 7 სიმბოლოსაგან შედგება. თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ ეკრანზე ხედავთ როგორც ჯორჯ, აკად ჯორჯ და შეიძლება მის უკან იყოს დამალული რაღაცა დამატებითი სიმბოლო, კერძოდ space-ი, და სწორედ ასეთ არის. აქ ბოლოში არაფერი არ წერია, ხოლო ამ შემთხვევაში კი, ანუ ბოლოში გვაქვს ერთი დამატებითი space-ი, წინ არ გვაქვს. და ამიტომაც მივიღეთ ძანებაში პასუხად 7. შემდეგ ფუნქცია კლავ len-ი გახლავთ, ისევ len-ი გამოვიძახოთ, მიუთითოთ, გავხსნათ ფრჩხილი და დავხუროთ ჩვენით ფრჩხილი. ამ შემთხვევაში კი ვხედავთ, რომ გვაძლევს, რომ გვაქვს 9 სიმბოლო და თუ იგივე ფუნქციას გადმოვიტანთ გვერდით len-ი და მიუთითებთ კლავ ამ უჯრას და დავხურავთ, ნახავთ, რომ კლავ გვაქვს 9 სიმბოლო. ამით იმე კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, რომ თავში იქნება ზედმეტი space-ი, თუ შუაში იქნება ეს space-ი, ჯამში ის ითვლება და space-იც, ანუ სიცარიელის პრობელიც არის ჩვეულებრივი სიმბოლო. მადლობა ყურადღებისთვის.